1939 წელს დაარსდა ქალაქი, ქალაქი მაგარი, ლამაზი და კალმით ნაქარგი. ტყის სილამაზე უხვით მას დაარქვეს ტყიბული, მოფერები ტყის გული და ქვანახშირით მდიდრული. ჩემია ეს ქალაქი და ჩემი არის ჟამი, ამ ქალაქში ისწავლება სიყვარულის არსი, ერთმანეთის თანადგომა და კაცობის ფასი, ერთგულება მეგობრობა არის ჩვენი კვალი. მოდი ისევ მე შენ გეტყვი, ლამაზი გვაქვს ბევრი ხედი, ქართლის დედა ცხრა ჯვარი და ჩვენი ნაქერალას ქედი. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. პიონერთა სასახლე მერია და ჩვენი თეატრი, იქვე ახლოს მოსეირნე ხალხი და ბედნიერი ყველანი მიედინება და ლამაზებს ქალაქს ჩვენი მდინარე ტყიბულა. ამასობაში ქალაქი ტყიბული მსოფლიოს მერვე საოცრებად ქცეულა. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა, აქ გავატარე ბავშვობა, ბავშვობა. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა, აქ ვისწავლე კაცობა, კაცობა. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა, წავიდა ერთად გართობა, გართობა. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა და დაიმაღლეთ განწყობა, განწყობა. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა, წავიდა ერთად გართობა, გართობა. ჩამოდი ჩვენთან ტყიბულში ყველა დაიმაღლეთ განწყობა, განწყობა. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. თბილისის ქუჩიდან ჩემივე უბნიდან მოკითხვა უბანს და მოკითხვა ხალხს, პატივისცემა ქალაქში ღირსეულის ყოფნას და პატივისცემა მეშახტეთა შრომას. თბილისის ქუჩიდან ჩემივე უბნიდან მოკითხვა უბანს და მოკითხვა ხალხს, პატივისცემა ქალაქში ღირსეულის ყოფნას და პატივისცემა მეშახტეთა შრომას. მეშახტეთა შრომას. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი ტყიბული. აქ არის სიყვარულის ქალაქი, ბუნება ღვთიური, ეს არის ჩემი.